იმის გათვალისწინებით, რომ მიხეილ სააკაშვილს ორი თვეა უკვე ვერ ეძლევა საშუალება მიიღოს სათანადო სამედიცინო დახმარება, ასევე ხვალ მისი პროცესი იმართება სასამართლო. აი, როგორ აფასებთ ამ ყველაფერს და რა გეგმავთ? ხა, მოგახსოვდეს რა ხდება, რა განსაკუთრებით დღეს ვიდრე ვსაუბრო, თოცა მთელი სოფლიო დაზაფრულია და უყურებს და მოლოდინშია პუტინის ახალი ძალიან სახიფათო სამხედრო აგრესიის ტალღის. ამ ყველაფერს მოლოდინშია მთელი სოფლიო და თავისუფალი სამყარო არის ერთიანი, გაერთიანებული უკრაინის თავისუფლების დასაცავად და ამ დროს არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ პუტინის გადაჭარბების გარეშე ამას არც მე ვამბობ ამას და არც თქვენ გითხავს და დაგიწერიათ და არც სხვას გამოუცემია რომელიმე გამოცემაში აქ დაუფესტია გაზეთში თავად პუტინისა უბრალოდ სხვა ამაზე და უსაუბრი არაერთხელ არ უნდა დაგვავიწყოს რომ აი აქ ტყვეობაში არის აყვანილი პუტინის მტერი, პირადი მტერი. პუტინისთვის ვინ არის და რა არის მტერი, ხო? პუტინისთვის მტერი არის ნებისმიერი თავისუფალი ქვეყანა განვითარების და დასავლეთის გზაზე დამდგარი, ხო? და სწორედ ასეთი ქვეყანა არის დღეს უკრაინა და იმიტომ ხდება ის, რაც ხდება უკრაინაში ახლა. ასეთი ქვეყანა ვიყავით და სახელმწიფო წლების განმავლობაში და იმიტომაც ხდებოდა ისაც ხდებოდა მიუხედავად დიდი განვითარებისა და რეფორმებისა, რომელსაც ატარებდა მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლება, რუსეთის ჩასაფრებული გეგმები მზაკვრული, რა თქმა უნდა, იყო მუხრუჭი, რომ არა ის ბოროტი ძალა ქვეყანა უკვე ძალიან სხვა განვითარების დონეზე იქნებოდა, რასაც ბიძინა ივანიშვილიც კი, როგორც მსახური რუსეთის ფედერაციის ძირგამოთხრელი იდეებისა ვერ მოსპობდა. ამიტომ ჩვენი ვალდებულებარი, ადამიანური, მეგობრული, პოლიტიკური, ვიყოთ სხვადასხვა ადგილებში ძალიან ხშირად, ვაკეთოთ ყველაფერი, რაც შეამცირებს ვადას მიხეილ სააკაშვილის ტყვეობაში ყოფნის. ტყვეობას რატო ვეძახით? აი რატო საზოგადოების გასაგონად მინდა თქვა პატივისება მათ? აი ჩვენც ვიტყოდ ძალიან ხშირად, რომ მიხეილ სააკაშვილი არის ტყვე და რას ნიშნავს ტყვე? რატო არის ტყვე? ტყვე ხარ შენ მაშინ, როდესაც სამართლიანი სასამართლოს უფლება არ გაქვს და ისე ხარ ციხეში გამოკეტილი. ტყვე ხარ, როდესაც შენ არ გეძლევა შესაძლებლობა თვეების განმავლობაში ელემენტარულად მიიღო მკურნალობა შესაბამისი სპეციალისტების მხრიდან, ხო? ტყვე ხარ შენ, როდესაც კუთვნილი სატელეფონო ზარის განხორციელების უფლებას არ გაძლევენ. არადა ყველამ ვიცით, რომ ამ ყველაფრის უფლება მას აქვს, მაგრამ არ აძლევენ. ეს არის ტყვეობა და არა პატიმრობა. ამიტომ მიხეილ სააკაშვილმა მართლაც, ახლა მოვწონვათ ჩვენ, როგორც ნაციონალური მოძრაობა, იმპონირებთ მამანს, არ მოვწონვართ მომავალში მოვეწონებით, წასულში არ მოვწონდით. ეს არის მესამე და მეათე ხარისხოვანი. ამ ადამიანმა დიახაც ჭაობიდან ეს ქვეყანა ამოიყვანა და განვითარების გზაზე დააყენა. მე მახსოვს პირადად 2003-ამდელი საქართველო და მე ფიქრობ ძალიან ბევრს ახსოვს. და სწორედ ამან განაპირობა უამრავი მტერი, რომელიც ამ ადამიანს ყავს და ძირითადად პუტინი მაქვს მხედველობაში, ხო? ამიტომ ახლა ვიდრე ჩვენ ვსაუბრობთ, თავარი ჭაობი, რაც ბიძინა ივანიშვილის სპეცადინოებით არის უხვად ჩვენს ქვეყანაში, არის სამაცხინო და უთავმოყვარეო საგარეო პოლიტიკა. კრიმინალი, რომელიც იზრდება და იზრდება და უიმედობა. და ამ დროს ადამიანი, რომელსაც შეუძლია არაუბრალოდ ქართულ პოლიტიკაში თქვას ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა, არამედ რეგიონალურ პოლიტიკაში თქვას გადამწყვეტი სიტყვას, არის ისტორიული უსამართლობა ჩვენთვის და ძალიან ბევრი ადამიანისთვის, უმრავლესობისთვის ამ ქვეყანაში. მიუხედავად იმისა, ჩვენ მოვწონვართ მიხეილ სააკაშვილის ხარდაჭერები არიან არ არიან, უმრავლესობა თვლის და მე ძალიან კარგად ვიცი. მე საზოგადოების მაზის თემაზე ხელი მიდევს, ვარ აქტიური მოქმედი პოლიტიკოსი და ვიცი, რომ უმრავლესობა თვლის, რომ მიხეილ სააკაშვილი არ უნდა იჯდეს, არ უნდა იყოს ტყვეობაში. არავის არ აქვს ნორმალურ სახელმწიფოში იმისი უფლება, რომ გაასამართლო შენ
გაასამართლო შენ თითქოს გაასამართლო პიჯაკების საქმეზე პრეზიდენტი შეწყალების საქმეზე რომელიც მისი კონსტიტუციური და ექსკლუზიური უფლება იყო ამის გამო ასამართლებენ ამ ადამიანს ხო და ქართული ოცნების რუსული პროპაგანდა ცდილობს სხვაგვარად წარმოაჩინოს ხო რეალობა სინამდვილეში ეს ადამიანი ტყვეობაში რა მის ტყვეობას რა დადაუდეს საფუძვლად პიჯაკების საქმე და შეწყალების საქმე ხო ვიმეორებ რისი უფლებას ჰქონდა მას როგორც პრეზიდენტს ისეთივე უფლება როგორიც აქვს ქალბატონ ზურაბიშვილს ხო ასეთივე წარმატებით ქალბატონი ზურაბიშვილი დღეს თავისუფლად შეიძლება ანგუშდეს ტყვეობაში დღეს აი 2 საათი ნახევარში და მაშასადამე ესე იგი იმ ნაწილმა საზოგადოებისა ვისაც პოლიტიკური პრეტენზია აქვს სუბიექტური ჩვენთან მიხეილ სააკაშვილთან მათაც არ უნდა მათ ხმა საზოგადოებისთან მიმართებაში არ უნდა მოიღონ ეს ხომ არ არის ობიექტურობა სამწუხაროა რომ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი ამ ყველაფერს აცნობიერებს და მის ხელთ არსებულ ბერკეტებს არ იყენებს თუნდაც არ ხსნის აკადემია მეც მიმართავდი მას თონდა მასთან შესაძლებობა ერთხელ შეხვედრისა და შეიძლება ახლა გვისმენს მოიხსნას მართლაც გრიფით საიდუმლო იმ დოკუმენტზე რომელიც როგორც მიხეილ სააკაშვილი თავის მიერ გავრცელებულ განცხადებაში განაცხადა უბრალოდ გადაარჩენს ადამიანს პატიმრობისგან თემურ ჯანაშიას ხომ რა უდგას წინ რომ მოიხსნას სამსამუთისგან გრიფით საიდუმლო ანუ ეს სტატუსი შეიცვალოს და საზოგადოება დაარწმუნდეს რამდენად აბსურდული არის ქართული ოცნების პროპაგანდას და დავასრულებ თუ შეიძლება რასაც არ უნდა ცდილობდეს ახლა ქართული ოცნება რუსულ სპეცსამსახურებთან ერთად რომ ოპოზიციურ ერთობაში ნაციონალური მოძრაობის პარტიაში შემოიტანოს დისონანსი და ჩვენ ამ ყველაფერს ხედავთ ცდილობენ ძალიან გულმოგიოცულობა აფე არ გამოვა იმიტომ რომ ხალხი რომელიც წლების განმავლობაში იბრძვის თავისუფალი განვითარებული მდიდარი სახელმწიფოსთვის და დაღლა როგორც ასეთი ჩვენ არ ვიცით და არც დავიღლებით და არც გათვლებით ასეთი ჩვენგან მადლობა ნიკა მელიას უსმენდით პირდაპირ ეთერში